გამარჯობა. ჩვენ კინოსტუდიიდან ვართ. კარგი ბიჭი. რა ქვია ბიჭი? ნიკა. აბა მიდი გადაიღე. აბა შემოხედე. ახლა აქედან. რამდენი წლის არის ნიკა? ვის? ამას მე მგონი გადაიღე. აბა კიდე? დედას გავს ალბათ. დიახ, დედას. კინოში გადაგიღოთ. დიახ. იცით, ინდიელებზე ვიღებთ ფილმს. თუ გამგადგებათ? მე მგონი წინააღმდეგი არ იქნებით. არა, რატო? აბა? ძალიან კარგი. აბა შემოხედე ბიჭი. აი აქ. კარგია. ხო, მართლა. კინოსტუდიიდან დარეკეს. რა თქვის? რაო და არაო. ძალიან შავიაო. არ იცი მაგათი ამბავი. როგორ თუ შავია? იპოვიან ვინმე ქერას და შეღებავენ მერე. შავად. მანდა კიდე სხვა ფრად, რა ვიცი. კი, მაგრამ თვალებსაც უზამე. თვალებს? არ იცი ინდიელებს ბავშვობაში თურმე ლურჯი თვალები აქვთ. კი? ესე იგი, როიდება უშავდებათ? მე მაგალითად ძალიან შავი თვალები მქონდა მაყვალებით ბავშვობაში. აი ასეთი, აი. მოიცადე. ნუ შემიშლე ხელს. შენ მაგის მეტი არაფერი გაინტერესებს. და საერთოდ აღარ გიყვარვარ. როგორ არ მიყვარვა? ძალიან შავიაო? რა იყო? არაფერი. არაფერი. რატომ მიყურებას? როგორ გიყურებ? რაღაცნაირად, უცნაურად. მომკლა რა ამაცი ვარმა, მოდი ვიყიდოთ ახალი. იცი ახლა რა კარგები იყიდება ფინურები. აი ამ სიმაღლეა. კაცი ედევაშიკ. კაცი. აი ესე რომ დააყენო. იცი რა კარგია. სულ ყველაფერ შეყდი. ეთერშია პროგრამა „დელიკაუაზი“. ამ გადაცემის მოწმენა შეგიძლიათ ყოველ არასდროს 7 საათსა და 30 მინუტში. განაგდოთ პროგრამას.
უკაცრავად. საბუთალო. ვაგით წავიდეთ? ადამიანის ფერი არ გადევს. გაზი. რა გაზი? გონი ანთებული დამჭა. როდის იყო შენ გასამთებდი? ხლა ვანთე. მე გამოვთავდი. აბაზანაში? ხურსახოცი. დილას ხომ მოგეცი? რა, არ შეიძლება კაც. ორი ხურსახოცი გქონდეს? 3 შეიძლება, 4-იც. რადგანაც ყველაფერი რიგზეა. წავედი ახლა. ვისი უაშია ეს? ეხლა დაიწყება დაუსრულებელი. ეჭვიანობა, საყვედურები. ვისი უაშია ეს? ეს გიში გადარეული. ბორჯომი გინდა? ეს იდიოტი მასხარადაც მიგდებს. მე მეუბნებით რამეს? რა თქვით? მე რა ვთქვი? მე მგონი თქვენ თქვით. გამარჯობა მერა. გამარჯობათ. გაიცანი. ეს ჩვენი ახალი ლაბორანტია. ანზორ დეისაძე. ეს სისხლმაწვილი ამასთანაც რომ გელაბარაკე. ნიჭიერი ბიჭია. ხუთებზე დაამთავრა უნივერსიტეტი. გული შემიწუხა პირდაპირ, ისე უნდა იმუშაოს შენს ლაბორატორიაში. სხვათა შორის თითქმის ყველა შენს ექსპერიმენტს იცნობს. ნახე, ერთი გაესაუბრე. თქვი რამე შეგაც, ამოიღე ხმა. იცი თქვენ ხმაწვილო რომ ჩვენი ლაბორატორიიდან გარბის ხალხი. დაჯეგი. სხვაგან იწერება შრომები, დისერტაციები, ერთ სიტყვით კეთდება კარიერა. ჩვენ კი ისეთ
ჩიხში ვართ მომწყდეული რომ სულ მალე დასწყევლით აქაურობას. მე კი სადმე ბნელ კუთხეში ჩამისაფრთებით აგურით ხელში. კი, მაგრამ თუ მივაგენით, რას? ვინ გიკითხავდათ ორგანულ ქიმიას? ვასო ჩხაიძე. ვასო ჩხაიძე. თუ გიხოთ დამადებული, ამრავლებს თავის დაირებს. მე კაი ფეხი. უკაცრავად მაპატიეთ, ეხლა ვერ მოვალ. გამარჯობათ. გამარჯობა ნიკოს. წადი იქ ჩამოჯექი, მე და მამა სალაპარაკო გვაქვს. სამწუხაროდ კარგს ვერაფერს გეტყვით. იცით, კომისიამ დაიწუნა. მოდით, წადეთ, ფეხბურთის სექციაში მიიყვანოთ. არაო ნიკუშა. ვიანია. გამარჯობა. როგორ ახართ? სადა ხარ დაკარგული? მუშაობ. მუშაობთ. მერაბ გივი მოვიდა. მოვდივარ. სულ მუშაობთ, სულ ძიებაში ხართ. ვერაფერს კი ვერ ბოლობთ. რა უყოთ? ასეთია ჩვენი ხელობა. როგორ თქვა პიკასო? მე არ ვეძებ, მე პოუ. ეგ მართალია. თქვენ კიდე სულ ეძებთ. Привет. ლია, სად არის ჩემი სავარცხელი? აბაზანაში. ლია, შერაგინდა რომ ჩვენ ვიპოვოთ ყოველგვარი ძიების განეშე? მე ყველაფერზე თანახმავარ. გაგვიანთ. ვა, გამარჯობა ნიკუშა. როგორ ახარ შვილო? კარგ. დედა რამხელა გაზრდილა. ვერც კი ვიცნობდი ქუჩაში რომ ენახა. რას იცნობდი წელიწადში ერთხელ ნახულო? რა ასიდა? აბა ჩვენ წავედით. რა მომგიყვანა ბიჭო ასე დილა ადრიანად რა? ხაშია? რა ვიცი, დილით ადრე მოდიოდა. ჩემს მოსვლამდე არ მოიწყინოთ. ბეთდებით. ბედნიერი კაცი ხარ მენოთ. გადასარევისო შვილი დღავს. ხო, ამაში გამიმართლა. რა იყო რომ დამებარე? საიდუმლო მაქვს რაღაც შენთან. მაქვს ერთი საიდუმლო. მითხარები. ერთი ვარციხე მაქვს მაცივარში. გადასარევია. შენ ხომ იცი, ჩემი სისუსტე. როგორ მიყვარს ბავშვები? არა, ჩემი ბავშვები ძალიან მიყვარს, მაგრამ სხვისი ბავშვებიც რომ მიყვარს. აი მითხარე ვაჟკაცურად. შენ არ გიყვარს სხვისი ბავშვები? რა გინდა ამით? მინდა დავლიო ბავშვების ადგილზე, ჩვენიც და სხვისიც. აი მაგალითად შენი ბიჭი ხო სხვისია? ჩემთვის. მაგრამ ის ძალიან მიყვარს. ასევე შენთვის ხო სხვისია? შენ ხო ძალიან გიყვარს? ჩემი გოგონა. ხო გიყვარს? ეგ არის და ეგ არა. ვა, გონიც იმას იწყებს. პირდაპირ მითხარი. რა გაქვს გულში? გულში მაქვს სიყვარული და მხოლოდ სიყვარული. ერთი გენაცვალე კაკაბს გავდი მოცხრიალე ბატონო. უღონ ჩვენ შორის დარჩეს. დარჩეს. მე ხო ქერავა. ქერა ხარ? ჩემი წოლით ხო ქერა. ქერა. ხოთ ვაჟკაცურად მითხარი. კი ბატონო.
ჩემი ბიჭი, რატომაა შავი? მოიცა. შენ კერა ხარ? ხო, შენი ცოლი? ისიც. კეთილი. ბიჭი? ბიჭი შავია. შავია ხო? ხო, მე რა გინდა? როგორ თუ რა მინდა? რატომაა შავი? ამას შენ მე მეკითხები? ვერა, ვერგისანი. მე ვარ მერაბ ცინცაძე. ჩემი მეუღლე და თქვენ ერთად იცეკით სამშობიარო სახლში. სამშობიარო სახლში? დიახ. მერაბ სინცაძე? უიმე! გისანი. გისანი. შედა რა ხარ? გუშიდან ბაჟარაში რომ ძრებოდი. შენე მოკრდი შედა. შუდჯერ ვიმშობიარე ეგეთი რამე ჩემს სიცოცხლეში არ ვინახავს. გაკრიშიდა. მერე მილიციაში წაგიღეს მახსოვს. მილიციაში? მილიციაში ხო? ხო. სემეს. არა, როგორ გეკადრებათ? ცემით არ უცემი. ხო, კიდევ კარგი არაცემეს. რაშია საქმე? თქვენი ბავშვების გადაღება გვინდა. ჩემი ბავშვები? ინდიელებზე ვიღებთ. ინდიელებზე ჩემი ბავშვები? მაისა. სოცხი დამიჯირე გენასოლე, ეხლავე მოიტანე, მაისა. ვარევრო, ვარე! დარიელ, ერეკლე, მარინე, ვარე, მოდით შილო, მოდით. კინოში უნდა გადაიღოს დია, მოდით. გამარჯობათ ბავშვებო. გამარჯობა. მე ვარ კინორეჟისორი. ჩაპლინი? არა. ჩაპლინი არა. ვერ მოგატყუით. ჩაპლინი ნამდვილად არა. ამ ბიჭმას რა ქვია? ვახო. ქერა? ხო, ქერა. ცისფერთვალება? ცისფერთალება. შენ რა შავი ხარ? როქნა. მე შავი ვარ. შენ კვარცხო შავი. ხო, ძალიან შავია. საიდან არის ეს ქერა? ცისფერთვალება. ვა, სუღელა შავია და რა ერთი ცისფერთალება იყოს რა არ შეიძლება? შეიძლება. ვაიმე, შენი გული ცუდად არის? ვაიმე, ბავშვებო, გადით, ჰაერი, ბავშვებო, ჰაერი. ვაიმე, სადით წყალი მაიდანეთ, კაცი ცუდად არის, ჰარე ოვიბინე. დაჯექი, გენაცვალე, დაჯექი. ვაი, დაჯექი. ეხლა როგორ არის? ვაიმე, სუღელას ეგეთი გაფუჭებული ნერვები აქვს კინოში. ხანდახან ისეთ ფიქრს ცოცხალი როგორ ახლა? მერე აიღე დაანებე თავი მაგ სამუშაოს. აჰა, გენესელი წყალი დაიარე. ვაიმე, ახალგაზრდა კაცი სოდო არ არის. აიღე სოცხი. ქუშა დახედე, დილის 7 საათზე ისეთი სუფთა ჰაერი არის. ვაიმე, საწყალი კაცი. ახლა გვიანაა ჩემთვის პროფესიის შეცვლა. ვაი. გინდა სამსახურში რატომ არ ახარ? შენ საით? მე სკოლაში მივდივარ. შავა, გაიცანით ეს ჩემი ქმარია. ეს ჩვენი ფიზკულტურის ახალი მასწავლებელი. შავა, ბევრი რამ მსმენია თქვენზე, სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. მე რა. ნიკა სად არის? სახლშია, მეცადინე აქვს. თუ შეიძლება ჩემწოს დაველაპარაკები. რა საკვირველია? მადლობ. უკაცრავად. რა იყო მერაბ, რა დაგემართა? რა მოხდა? ოდიშს მოვითხოვ. ლია, მეორე გაკვეთილის შემდეგ თავისუფალი ვიქნები და მაშინ წავიმუშაოთ. კარგი. ახლა კი დაგტოვებთ. ხელს არ შეგიშლით. ნახვამდის. ხო, წავიმუშაოთო. რა უნდა წავიმუშაოთ? რა უნდა წავიმუშაოთ? სამბოს ხომ აგასწავლის?
არა, სამბოს კი არ მასწავლის. გაკვეთილების გრაფიკი გვაქვს დასაზუსტებელი და იმას თუ გულისხმობდა ალბათ. გასაგებია. წავედი. გერგინათ რამე. აგიჟდი? ძი უყურე რა კაცო რა ბარდები გადიხარ შეკაიკაცე. არა კეთენია კაცო. გადავღე. მომეც მოწყობა. გადავღე. საინტერესოა, როდენდა გაგრძელდება მერაბცინცადის გაუთავებელი ექსპერიმენტები. რატომ ვატყუებთ სხვებს და ვიტყუებთ თავს? დროა დაისვა საკითხი ლაბორატორიის დახურვის შესახებ. და ჩვენც ამოისუნთქავთ. თქვენ ნამდვილად ამოისუნთქავთ. კარგი, რა მოგივიდა? ამხანაგებო. ხედავთ მერაბცინცადის ინსტიტუტში მოღვაწეობის შედეგს. სიტყვას ვერ იტყვი რომ მე მოვჭი. ასეთ ატმოსფეროში მე მიჭირს. ძალიან მიჭირს. თუ გიჭირს შეეშვი შეკაცო. დიახ, მე ვეღარაფერს დავუმატებ. ძალიან კარგი. მე დავუმატებ ცინცაძის ლაბორატორიას შევეშვათ. მე მინდა ერთ წუთს მოგაგონოთ ერთი უცნაური კაცი, რომელიც ცხოვრობდა 100 წლის წინათ და ერქვა სახელად მიშელ ლანსერე. და მთელი თავისი ცხოვრება მოამდომა ბაკარტეს ვაქცინის ანტისხეულების გამრავლებას. დიახ, გვაცადეთ ბატონო. თანამედროვენი მას თვლიდნენ შეშლილად. საფრანგეთის აკადემია მისი გვარი ამოშალა თავისი წევრების სიიდან. ის მოკვდა სიღარიბეში, ყველასაგან დავიწყებული და მიტოვებული. ხოლო მისი გარდაცვალებიდან 1 წლის შემდეგ, რამდენი პატივცემულო? 1 წლის შემდეგ მისი გარდაცვალებიდან უეცრად სოფლიო შეძრა უდიდესმა აღმოჩენამ. ეს გააკეთა ლუი პასტერმა. თქვენ თვითონ რა, სად პასტერი და ლანსერე და სად ჩვენი პატივცემული მერაბი. აი ბატონო, მერაბცინცადის ნაქები ლაბორატორია. დატკბით. არა, თანგის ბიჭზე მოყედეთი რა. ვიცი, მაგრამ მაინც მოყევი კიდე. ერთხა კახელმა ზანგის პატარა ბიჭი იშვილა. მერე? კაცო, ფიდო მუთხრა, რა გინდა ეგ შავი ბიჭი ისედაც 6 შვილი ყავს. რა საუბარ კაცო? გაიზრდება და ბალღებს ინგლისურს ასწავლებს. არა. სიბნელეში შეახოდეს ესმენ. ქალმა არ იცოდა რომ ის მისი ქმარი იყო და ქმარმა არ იცოდა რომ საკუთარ ცოლთან ჰქონდა საქმე. კიცით ორივე ტიტლიკანები. ეკამერაში ისვამდა, იმიტომ რომ ქალემას უარს ეუბნებოდა. ქალემას უარს ეუბნებოდა, იმიტომ რომ ისვამდა. ვინ ის? თქვენ ძალიან კარგად იცით ვინც. შარზე ხართ, მოდით სამართლიანად მოვიქცეთ. ის დარჩეს იმას ვინც უფრო ძლიერია? ასეთია ბუნების კანონი. ვინის? ვიზედაცაა ლაპარაკი. ავშილება ეს ამბავი სხვანაირად განაწყდეს.
ტყეში ხარ ვარ. ტყეში რა თქმა უნდა არა ვარ ტყეში. ვინც უფრო ძლიერია. მარტო ხალი გია. ყველაფერი იმისია, ვინც უფრო ძლიერია. ეგრეა. მაბადეთ რა, თქვენთვის ლაპარაკობდით და მე ჩაგერიეთ. მერა, მილიციდან დარეკეს ნიკას რაღაც დაუშავები. რა? ნიკას? ეს გამაკდა. როგორ არის საქმე? ცუდად. რატომ? ვაგებ და იმიტომ. ქალბატონო, მე მამა ვარ ბავშვის. მობრძანდით. ისე კარგს ვერაფერს გეტყვით თქვენს ნიკაზე. ძალიან ცუდად მოიქცა. ქუჩაში გამოკრული სტენდები რომ ახომ იცით? ვინ გვარცხენს? ლოთები, ხულიგნები, 1000 უბედურება რომაა. აი იმისი შუშა ჩაგვიმტრია. და მე იცით სად? პირდაპირ მილიციის წინ. სკოლაში დავრეკე, ნიკუშე გადიგარეთ. მასწავლებელმა კარგად დამიხასიათა. თანაც ჭადრაკში პირდაპირ პეტროსიანია. რა მანდა მაინც პეტროსიანი? შავი როა იმიტომ? როგორ? თბილისში პეტროსიანზე უკეთესი ბოჭადრაკე დაბადებულა? ეგეც მართალი. ალბათ დედას გავს, არა? დედას, დიახ, დედას. კაი კამპანიაა, მე და ჩემო ხერთ. წადი სახში. ფაკულტილებს მიხედე. შეხედე მერაბი. მერაბ. ჰია ნინო. დასაკვირველი ვეღარავის ამჩნევს. როგორ ახალ? დაიშვი მიწაზე ბიჭო, მოგურა რამდენი ფიქრები. რა მიშავს? სად დაიკარგე? გავიგე გათხოვდი არა? როდინდელ ამბავს ამბობ ბიჭო, მალე ბებია მართლა? მართლა. რა შვები, სად დაიკარგე? რამ გამოგაშტერა ბიჭო? მერაბ. გაფრინდა წაში. გაფრინდა. დაბალაპარაკე ბიჭო, სახელი ხარ. მერაბ. მოვა. ვაიმე. გამოვიდა. სათხარ დამხანაკო ამდე ხანს. 10 საათი და 15 წუთი გელოდებით. რაც გაფცეთ? მე მელოდებით. საარტილერიო სასწავლებიდან არ ხართ? არა ბატონო. და ის კაცი სად არის? ვინ კაცი? ჩემთან რომ უნდა მოსულიყო. არ ვიცი ბატონო. აი ამაშია საქმე. მე არა ვარ ის კაცი. არასოდეს არაფერი არ იცით, ამაშია საქმე. აქ ხომ არ შემოსულან? ვიმბრძანდებით. შემეშალა. რა შეგეშალა? სხვაგან მოვხდი. სხვაგან მოხდით, ხო?
მოითმინეთ? დუდანა. დუდანა. მოვდივარ. მოდი აქ. ხო, იცი ისეთი სერვიზი ჩამოუტანია, ისეთი ყავის სერვიზები და გაგიჟება შეიძლება. რა იყო? ვინ არის ეს კაცი? უკაცრავად პირველად მოხვდი თქვენთან. პირველად მოხდათ. შენ ხედავ, ხო? პირველად მითხარი ვინ არის ეს კაცი დუდანა? გემუდარებით აუხსნები თვითონ პირველად დუდანა არ გადამბირი. არა, შენ არ გეუბნები მე და მიბრძანდით აქედან. მიბრძანდით აქედან. სიტყვის ხალხი ხელ და მის რატომ არ ხედავ? პირველად ხედავ, რატომ არ უკაცრავად. ისე. ის ხომ არ მოვდან? არა, ვერ გამიგეთ. აქ არის აქ.
გამოგივიდა ადამიანო. გამაძინე რა. მერაბჯან თუ შენია წაიყვანე ვინ წაიყვანო? შეშლიათ ვინ შეშლი? იქ შეშლიათ ბიჭები რა ხდება? რა ხდება არაფერი წახდება ხაზეკაჯა გენაცვალე მერაბჯან კაცო განათლებული ლაბორატორია კაცი ხარ როგორ ვერ გაიგე ჩემი შენია შენი ჩემია ამის თავი ნახე მე თქვენი თავი ნახე ჩემი შავი ბიჭი მომედი თქვენი რიჟა ბიჭი წაიყვანე მე წავედი მერაბ რა ხდება გამაგებინე? სად უნდა წაიყვანოთ ბავშვი? არაფერი არ თავის სახლში გინეთ თავის სახლშია ბავშვი. მე შეყირებ გენაცვალე მაგის თავის სახლი მეიდან შეხაზეკაჯა შვილობა ხო არ დაგვიწყო ბრატელი წადი როგორც საკუთარი შვილი ეგრე გწიდი საწყალ ჩემწოლ ნაზოს რამდენი კოთი მოხვედრია შენი რიჟა თავის გულისთვის მოდი ჩემთან მოდი არცენასთან მოდი ახლავე წადით აქედან მოდი გენაცვალე მოდი მამ არ მადლე მომეცი ჩქარა ჩემი შავი ბიჭი მომეცი ჩემი შავი ბიჭი ვაი გული ვაი ძღალი მერაბ გამაგებინე რა ხდება ბოლოს და ბოლოს არ ვიცი ვერაფერი გავიგე ვაი გული ძღალი ვაი მე მამა გენაცვალოს კოპიონაზოა მოდი გენაცვალე მოდი ჩემუშავო თარაქანა მოდი მე შენ გაჩვენებ ერთ ეხლა წადი აქედან აბა გაუსი ბავშველი ვა სადღაც წავიდე მომენტი ჩემი შავი ბიჭი წავიდე შენ ეს ნაგლები ხარ გონია ინგლისურზე დადის აბა რა მომენტი ჩემი შავი ბიჭი წავიდე გაგე რო არ ხარ რა საწყო გადი ეხლა ჩემი ვაგოს გასვიგი მომენტი არა წინი ინგლისური გალი აი ჩემი ნაზო მოვიდეს რა ჩემი შავი ბიჭი როგორ ასავი აი ჩემი ნაზო მოვიდეს რა მოგლან წინი ლია სად არის ბავშვი? სად იქნება ძინავს? მერა არ გეტყვი ჩამოიღო ვიღაცამ კარი მივდი ვარ ახლავე ბატონები გაგეცდა ქვეყანა ძინავს კიდე კაცო ლია მამა ჩამოვიდა ლია 1 საათია ვრეგავ დავახარ რა შევი მამა როგორ ახარ მამა როგორ ახარ შენ რა ვიცი შეგერაცვალოს პუშკინია ბაბუა ერლექსეს არტე დეპეშა მაინც გამოგეგზავნა და აქ ხდებოდით რაღაცნაირად რა იცი აი იმიტომ არ გამოვაგზავნე რომ დავხვდებოდით აბა დათვიდა მე დახვდა ბაბუ დღეს იტალიელებს ხდებით ხომ იცი შენ ვიცი საყვარელო მე აქანა ლაღიძის წყლის დასალევად კი არ ჩამოვედი შეხედე ბაბუ შეხედე ამ ბილეთებს იტალიანო ხოდა დღეს მეც დამიყვანს ფეხბურთზე დიდი სიამოვნებით ძალიან მაინტერესებს იტალიელები გაინტერესებს და არა ფეხბურთი იტალიელები რა თქმა უნდა აბა ფეხბურთი რაში მაინტერესებს აი ასია ბატონო ნიკოლოს ერთი რამე ამიხსენთ თუ შეიძლება ასეთი უტკვესი კაცი როგორ მიგატოვათ ცოლმა
ბიჭო, შენ რამდენი ხნის ამბებს იგონებ? მაგი აღარ წვებასოს და აღარ წვებას ალბათ. აი, საკუთარ დღესაც კი ვერ გადამიტანია ეს. მაგამ ბა, შენ ვინ გეკითხება ნეტავი, ა? ის სიტყვები არ ყოფნის. როგორ თუ ვინ მეკითხება? არ ყოფნის და გაჩერდი. აი, საკუთარ თავს სიტყვასაც არ გატკბევიებენ. იცით? აი, აგვისტოში დაბადებულები ლომები არიან, გოროსკოპის მიხედვით. მე ლომი ვარ. რასა, კაცო? ლომები კი განსაკუთრებით ვერ იტანენ ღალატს. და ასე, ვინო ლომო? თორე დამშავდა. ეს სწორი შენიშვნაა. ბიჭო, თელი ქუთაისლები აგანა ჩამოიყვანე და აცი თუ კიდე ბრაზილიას მოუგებ. არა ბატონო, მე მაინც იტალიელები უფრო მომწონს, რაღაც ტემპერამენტიანები არიან. რატომ მოგწონს შენ იტალიელი? იმიტომ რომ იტალიელები არიან და იმიტომ მომწონს. გასაგებია? ფროზაბულოს ამიხსენი, ვინ ახალ შენ? იტალიელი, ესპანელი თუ ეთიოპელი? დიახ. მე ვარ ეთიოპიელი თურმე. ძალიან ვთხოვ ჩემს ეთიოპელ ქმარს. ახლა ადგეს. წავიდეს და თავისი პატარა ეთიოპიელი გამოიყვანოს მუსიკიდან. ვიცი მე რატომაც მოგწონს შენ იტალიელი. ამ საღამოს მე და ნიკუშა ცირკში მივდივართ. იქნებ ეს ნიკა უკრავს, რა? ნიკა. არა, რადიო უკრავს. თუ მუსიკის მასწავლებელი გინდა მაღლა ცხოვრობს. ფსიქიატრი გვერდანდებით. ფსიქიატრი? აა. შეიძლება გაგესაუბროთ. Пожалуйста. Мобრძან. ჩამოგიდე. მობრძანდი. იცით, ეჭვიანობა დამჩემდა ამ ბოლო დროს. ხანდახან ეჭვები ისე შემეპყრობს ხოლმე. საკუთარი ცოლის გულწრფელობაშიდაც ეჭვი ეპარება. შესანიშნავი დიასახლისია, მეოჯახე, შესანიშნავი. ყურადღებიანი, ძალზე მოსიყვარული. პატიოსანი ქალი ყოფილა ძმაოჯან. მეტი რაღა გინდა შეკეთილშობილ ნაშობო. ასე მგონია რომ რაღაც იმალება ოილივე ამის უკან. ბავშვი ძალიან მიყვარს. შესანიშნავი ბიჭია, მაგრამ ერთად, იცით, ქუჩაში ვერც გამოვსულ ვარ. ასე გონია ჩემი შვილი არ არის. მე არ მგავს, იცით, შავია, ძალიან შავი. ზანგია? არა, ზანგი არ არის, უბრალოდ შავური მანია, შავტუხა. ფინთად ყოფილა შენი საქმე ძმაო. ძალიან ფინთად. ხო და იმიტომაც მოვედი თქვენთან სწორედ.
იქნება რამეში მიშველი. რა გიშველო აბაძმა? ექიმი რო არ ვიყო, ავიღებდი ფულს, თეთრად შევღებავდი შენ შვილს. ეხლა რა გიყო? საშველი არ არის? თუ მოთნადა? ჩვენც ვიფიქროთ. არის ორი ვარიანტი. პირველი. ცოს სასწრაფოდ უნდა გაეყარო. ბინა უნდა გაუყო. რამდენი ოთახი გაქვს? 3. 2 მიეცი იმას, 1 შენ. რემონტი გაქვს? მაქვს. ცუდია. ეხლა ბავშვზე ვიფიქროთ. რახან შავია, იმას მიეცი. მეორე ვარიანტი. ამოიღე ტვინი და ნეჭვები, კაი ხასიათზე დადგები. ქალებო, ქალებო. არტემ, ჩემთან არავინ ყოფილა? იყო ერთი. ცოლი მღალატობსო. ფული მანდ მაგით ასეთებს. არტემ, როგორ შეიძლება ავანტყოფისგან ფულით აღება? როდის მორჩები რემონტს და თავს დაანებებს ჩემს პაციენტებს? დოქტორ, მალარ или психиатр? Я Артем. შეიძლება მენდელეევი გამოვიდესო. შენ რაღაც ამბოლო დროს სულ არ მიყვები არაფერს, შენ სამსახურზე, შენს ექსპერიმენტებზე. სხვა სამსახურს ვიშენ.
შემოსავლიანს. მოგაბეზრეთ თავი ჩემი ექსპერიმენტებით. მეგანა როდის მე გაგრძნობინე შენ რომ ჩვენ რამე ან გვაკლია ან ჩვენ რაც გვაქვს სრულიად საკმარისია. სრულიად. კარგინდა? კაი ცხოვრება. ოპა! ნელა, ბიჭო, ნელა. რესტორნის პიანისტი გამოვა. მე შეჭურჭუდო ეგ ხარია. კი, რესტორნის პიანისტი გამოვა. მოიცა, რომელ რესტორანში დაუბრუნე? არ მერაბ, ამიხსენი, რა არის ეს? ჩემი განცხადება, საიდან მოხდა თქვენთან? შენ რაო? აკაურობას თავსანებებ და ფანჩულიძესთან გადადიხარ? დიახ. სერიოზულად? დიახ, სერიოზულად. არ მესმის. რა არის ამაში გაუგებარი? 2 წელიწადში დისერტაციას დავიცავ, უნივერსიტეტში ლექციებს წავიკითხავ, კათედრასაც მომცემენ ალბათ. თქვენ ისე მიყურებთ, თქოს იაპონურ ენაზე ვლაპარაკობდეთ. მე ხო ილუზიებით ცხოვრობ. ახლა ყველაფერი გასაგებია. ლიმუზინი მინდა ვიყიდო. ცოშვილი, ყველაზე ფეშენებელურ კურორტებზე ვატარ. განა ვერ ხედავთ, რომ არ იშლება ეს უჯრედი, ჩიხში ვართ, მომწყდეული. კიდევაც რო დაიშალოს, მერე რა? ყურაშვილი მიიღებს მოლოცვებს, ატყდება ერთი რეკვა, დეპეშები. მე კი ალბათ გამომიტენიან პირ საღჭირეზინით. ხბასაც ვერ ამოვიღებ. მალჩიშკა. პრედადე. აი თურმე რა შეყოფილა საქმე. ფული ქონია ცოტა. ეს ფეშენებელური კურორტები არ გაძლევს მოსვენებას არა? შენ რა მეცნიერებაში ფულის გასაკეთებლად მოდიოდი? გამოგივიდათ, ბატონო გერმან. არაფერია. გაივლის. მე რომ გარბი ხარ. ერთი ვიცოდე, ვის უტოვებ აკაურობას, ჰა? წარმოდგენა არ მაქვს. შენ უნდა დარჩი აქ და შესწირო თავი მეცნიერებას. შევწირავ კიდეც. შენთვის რა ბიჭო არ არსებობს შესვენება? წავიდეთ პანტიანში. კაი ხინკალი, ჩალაღაჯი, ხაშლამა. მაცადე რა. კარგი, ვაბა იყავი მაშინ ერთი. შევიდეთ და პირდაპირ უთხრათ იმ შტერსრული არ სიმართლეს. შემიძლია. რამდენი წელია ვატყუებთ მაგ საცოდავს. შენ გონია ვერაფერს ხვდება? არ ვიცი. ოღონდ ეხლა არა, სხვა დროს იყოს. შენ არ იცი როგორ უყვარბა. ლია, როდემდე ვიყოთ ასე განაცვალე. კაი, წამოდი, წამოდი. ფოც. არის? მხედველებს არის ყავდეს. არის ყავდეს მხედველების არის. მოუმატეს ისტრაფეს. არის მოუმატო. სადეპატიშები ეს ანტიკვარული ნივთები არ დაგვილეწოს. უდეშინია სულით ხორცამდე ინტელიგენტია. მართლა?
მე ჩამოვალ და გადაღებას გავაგრძელებთ. უკაცრავად. უდროება ხომ არ დაგირღვიეთ? როგორ გეკადრებათ. ფოტოგრაფია ჩემი ხობია, იცით. რა ფოტოგენური სახე აქვს თქვენს მეუღლეს? ვიღებ? გაგიმება არ დაგავიწყდეთ? მეტი თავისუფლება? ხიარულად, ვიღებ. მერაბ, ნუ იბღვირებ, იცი რა კარგი კაცია. სულს არ დაიშურებს ადამიანისთვის. ვიცი, როგორ არ ვიცი. ფულით გამოიტანა ჯიბეები. წარმოიდგინა, რომ ისია ყველაფერი. მთელი მსოფლიო და ჩემი ცოლიც. ეს ჩემგან სახსოვრად. მერაბ, გამოართვი, კოდაკია, ორი ცალია საქართველოში. და. მომწონს ეს ხმაწვილი. არის მასში რაღაც ფატალური, სენტიმენტალური. განა ღირსი არა ხარ, დაგინტრია მაგ ცხრბილი. ახლავე შეიცვალე ტონი. როგორ ელაპარაკები, არ აქვს ხვენია? რა პრეტენზიები გაქვთ, მერაბ? თუ არ მოგწონდათ ლიას კრაველის ქურქი, შეგეძლოთ? ის ხო სინთეტიკა? სინთეტიკა. ზურმუხტის სამაჯური. ბრილიანტის საყურეები. ფირუზის სინთეტიკა. მე შემიძლია სიამოვნება მივანიჭო ისეთი, როგორც თქვენ არ შეგიძლიათ. ჯამაგირი არ გეყოფათ. მერაბ მერტო ჩემო რა შეგიხარ ეგ სრულიად ზედმეტი ძალიან ხო თავი შეიკავო მერტო ჩემო დაგაჭირე თვითონ ხელი არ მაქვს არ შემიძლია იდიოტო ვაიმე დედა ხელი არ მაქვს აი ვაშა დაიშალა ხაზნო უჯრედი გატირდა მოდით ნახეთ ჩარა უჯრედი ანზორ ჩამოხედე დაიშალა უჯრედი ამრიგო მოდით ჩამოხედე რა ჩაიხედე უჯრედი ჩაიხედე ჩარა ნახეთ დაიშალა უჯრედი ნახტება, რატომ ამდენი ხალხი აქ? სასწაულია. ეს რა სასწაული მოხდა? გამოდარეთ. რა წნევის ქვეშ მოხდა რეაქცია? ჩანაწერები სად არის? სამწუხაროდ არაფერი არ ჩაუწერია. დიახ, ფიქსირებული არ არის. ბრავო. ჩანაწერები არაა? მოიწინეთ მოძილებო. კი მაგრობდი. მართლა რა გაქვს ჩანაწერები? ჩანაწერები არ გაუკეთებია, მაგრამ თავარია საოცრება მოხდა. დაიშალა უჯრედი გატიტლდა. საწესი კომპონენტის მოლეკულური წონა მაინც არ გახსოვს. რა უნდა ახსოვდეს, რაც არ ჩაუწერია? საოცარია პირდაპირ. მერაბ გაუმარჯოთ. რაც გვეტყვია ხაზაგნაძე. აი ამის გაყიდვას ვაპირებ. ამას სულ იგი? დიახ, ფული დამაკლდა, მანქანას ვყიდულობ და რასაც შეაფასებთ, ვაჭრობას არ დაგიწყებთ. ამას სულ იგი? სულ. ამის პასი შაურია. ეს კიდე მელქიორია. ესეც უბრალო შფიზა. ესეც კიდე იმიტაცია ზაგენაძე. ამის საფასურად მანქანა გინდა იყიდო? დიახ. რომელი მანქანა გინდა იყიდო? რომელი? ფიატ. მერსედესი ჯობია. ფიატ?
ბიჭი ჩემი სამკაულები სადღაც გაქრა. მე მაქვს ჩანტაში. შენ რა გინდოდა? შენი სამკაულების მსგავსი რაღაც მინდოდა მე კიდე და ამაზე უკეთესი ვერაფერი შევარჩიე. ნახე? ლამაზია. შენ დაბადების დღე ახლოვდება და რაღაც ხო უნდა მეყიდა. დაუცნაური კაცი ხარ, რა გინდოდა ასეთი ძვირფასი საჩუქარი? თვითონ ჩემ ცოლს რატომ არ უნდა გქონდეს ძვირფასი სამკაული? ვიზე ნაკლები მყავს? მადლობთ მერაბ. მე ეს არ მჭირდებოდა. მე შემჭირდები და მეტი არაფერი. შენცი შეგიძლია მეც მომილოცო. უჯრედი დაიშალა და წყალში ჩაიწირა. მერაბ. მართალია ჩანაწერებს არ ვაკეთებდი და წარმოდგენა არ მაქვს რა როგორ გამოვიდა. მაგრამ რადგანაც ერთხელ გამოვიდა, მეორჯერაც გამოვა. ესე იგი ამაზე ამბობდა გივი რაღაც სენსაციაა. გივი დარეკა? არა, მე თვითონ დაურეკე. რატომ? დედა ჩამოდის და მინდოდა სადგურზე დავხვედროდით. ისი დედა ჩამოდის? დედა ჩემი რა დაგემართა. რატომ? დაჩხუბებია თავის ფარსადანს და იმიტომ. კი, მაგრამ სად ცხოვრობს? თუნდაც შენს კაბინეტში. შენს კაბინეტში? არ მესმის, რატომ ხარ დედა ჩემის წინააღმდეგი? შენ ხომ ის არასოდეს არ გინახავს. არასოდეს. ქალს, რომელსაც შეეძლო მიეტოებია მამა შენი, ჩემს სიმპათიას არ იმსახურებს. არ იმსახურებს. იქნებ მამა ჩემო თვითონ მიატოვა, შენ ხომ არ იცი? გისმენ? მამა შენი, ხოდაშორის შემდეგ უცოლოდ დარჩა და დედა შენმა კი 3 კვარი გამოიცვალა. 3, დიახ, 3. ალო, გისმენ? ეხლა არ შემიძლია ლაპარაკი, მერე ვილაპარაკო. 2. კივი, გამიგე. ეხლა არ შემიძლია თუ ლაპარაკი. შენ გაზვიადება ყველაფრის. მერე ვილაპარაკოთ, ხვალ აგიხსნი და საერთოდ ყველაფერს. გამაგებინე რა დაგიშავა დედა ჩემმა. ხვალ ვილაპარაკოთ. რამდენ ხანს აპირებს დარჩენას? არ ვიცი, რამდენ ხანსაც საჭირო იქნება. გაიხსენე მისი წერილები. როგორ არ უნდა ჩვენი შეუღლება? საიდან მოიგონე ახლა ეს? როგორ თუ საიდან? არ გახსოვს ვიღაცა ზოოპარკის დირექტორს რო გირიგებდა? ეს იმიტომ რომ მაშინ არ უნახი ხარ. აი ნახავ როგორ მოგეწონება. არ უნახი ვარ. ნიკოც ისეთი გახარებულია ბებია რო ჩამოდის. კივი დამანებე თავი, რა დროს სენსაცია აქ მე უარეს სენსაციაში ვარ. იცი როგორ გაგვიადვილებს ცხოვრებას. კი. ნახავ შენის მოგეწონება. ხო? ბორჯო მიგინდათ? არ გვინდა. გინდა. არ გინდა? როგორ არ გინდა, შემოდი. ეხლა გინდა, ეხლა არ გინდა. ერთი ამბობს გინდა, ერთი ამბობს არ გინდა. არსენ, შენი ჭირიმე ერთი სათხოვნელი მაქვს რა. თუქცალია დღეს სადგურში უნდა წამოხვე, დედა ჩემი ჩამოდის და ალბათ ძალიან ბევრი ბარგი ექნება. ჩემი თავი შეგენაცვალოს ხაზე ეკაჭან, როდის ჩამოდის? 7:30-ზე ჩამოდის. სავალ ბიჭი მუსიკაზე წავიყო და მოვალ. შენი ჭირიმე. ვეჭველი მოვალ. მე რა ზანგერა. გამარჯობა. გამარჯობა შალვა, მიდიხარ სადმე? უნდი გაუშვი ბინთაში, დაიცე. მე დედასწრები. მანქანითავარ, შემიძლია გაგაცნო. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მოსავალსად გონიათ საქმე. როგორ ვინმეა, გურამი აჯობები ჩემი თმისშვილია. ლიკა, მოდი გენაცვალე. რა ლამაზი გამختარხარ. ეს ჩემი ნიკოა. ეს შენი ყაჩაღია? ხო. მოდი, ბები, მოდი, გაკოცო. არ გაინდრეთ, ვიღებ. ემის თავი ნახე, მე იმის თავი ნახე. ქალბატონო სიდედრო ესა, მე არა ხალხიკა. დედა ეს ჩემი ქმარი. სასიამოვნო. სწორედ ასეთი წარმომედგინე. ვერა ბრაშავი.
მე რა